Zagamshudobis sakmis kursi ganagzos tvens pirdapir etershi mushaobas, romelsats Bekabatskadze gauzgoba guqureb tevpilos da gusmen tveni partneri radioebis Tbilisis, Heretis da Citrusis sashualebit 93.5-ზე 94.7-ზე. Ხეტიანი აცხადებს, რომ დახარჯული თანხის მოცულობაზე უფრო საინტერესო არის თანხის მოცულობა, რაც განულების პროექტი ჩამოიწერა. ხეტიანის თქმით, ფონდმა ქართულ კომერციულ ბანკებს კონფიდენციალური ხელშეკრულებები დაუდო, რის მოცულობასაც ის ვერ გაასაჯაროებს. შეგახსენებთ, 2018 წლის 19 ნოემბერს საპრეზიდენტო არჩევნებამდე 10 დღით ადრე მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული ფონდი ქართულ გამოთქვამდა მზადყოფნას 2019 წლის 31 დეკემბრამდე 600,000 მოქალაქისთვის ადაგადაცილებული ვალდებულება ჩამოეწერა. ბახტაძემ განაცხადა, რომ ჩამოსაწერი თანხის მოცულობა 1,000,000,000 ლარი იქნებოდა. ვალების გასტუმრების პროგრამის ფარგლებში მოხდა 610,000 ბენეფიციარის ვალის გასტუმრება და საერთო ჯამში ეს ნიშნავს 4 მილიარდ ლარზე მეტი დავალიანების ჩამოწერას. ეს არის ის მაჩვენებელი და ის ციფრი, რომელიც ყველაზე მეტად საინტერესოა და ხალხს უსვამს ამ პროექტის მასშტაბსა და ასე ვთქვათ ზონას. და ზუსტი რიცხვი რა არის ქართული რა დაუჭდა კი? ეს რა შეგაინტერესებს? გამოყოფილი იყო 100 მილიონი თავიდან. ეს კონფიდენციალური ინფორმაციაა ჩვენსა და ბანკებს შორის არსებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე, მე მაგას სამწუხაროდ ვერ გაგიმხარ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნამდვილად არ მინდა ბატონი მამუკას მხრიდან ამ ძალიან სამწუხარო პოლემიკა შეეყო, ვინაიდან მე ვგრძნობ, რომ ამ პროექტთან დაკავშირებით ბევრად მეტი პასუხისგებლობა მაქვს და როგორც ჩანს ამ პროექტის ბედიც უფრო მადარდებს. ასე უპასუხა რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაიაც ხიტიშვილმა საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დაფუძნებლის მამუკა ხაზრაძის მიერ გაკეთებული განცხადებას, რომლის მიხედვითაც სახელმწიფომ კონსორციუმის მიერ შეარჩეული ინვესტორს ბრიტანულ კომპანია მერიდიანს უთხრა, რომ ჩვენ თქვენნაირი ინვესტორები არ გჭირდებაო. ინფრასტრუქტურის მინისტრი მაიაც ხიტიშვილი ირწმუნება, რომ მსგავს ფაქტს ადგილი არ ქონია და რომ ანაკლიის პორტის პროექტთან დაკავშირებით სახელმწიფოს მხრიდან სრული მძაობა. ინვესტორებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ვერ იქნებოდა ასეთი პასუხი და რა თქმა უნდა არ იყო 10 ასეთი ფაზა ნათქვამი და 10 სულისკვეთება არ ქონდა ჩვენ ამ შეხვედრაზე, ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ნამდვილად არ მინდა შევყვე აი ამ პოლემიკას ძალიან სამწუხაროდ ბატონ მამუკას მხრიდან, ვინაიდან მე ვგრძნობ, რომ ბევრად მეტი პასუხისგებლობა მაქვს ამ პროექტთან დაკავშირებით და ზოგადად და ამ პროექტის ბედიც როგორც ჩანს უფრო მადარდებს. კონსორციუმს აქვს წარმოდგენილი განაცხადი კონტიჯგუფის ნაცვლად მერიდიან კაპიტალი ლიმიტედის შემოსვლასთან დაკავშირებით. ჩვენ საინვესტიციო ხელშეკრულების შესაბამისად გვაქვს დაწესებული გარკვეული ვადა, რომლის ფარგლებშიც ჩვენ უნდა მოვახდინოთ ამ ინვესტორის ფინანსური მდგომარეობის, რეპუტაციის და სხვა ფაქტორების შესწავლა. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონმა, რომელიც რიგი ცვლილებები შედის, პარლამენტის ორი კომიტეტი გაიარა და პირველი მოსმენით ამტკიცებისთვის ემზადება. ცვლილებები რამდენიმე მიმართულებას მოიცავს, მათ შორის კანონის რეგულაციები თამბაქოს ახალ ნაწარმზეც ვრცელდება, ასევე აქციის გადასახადი შეეხება ეგრეთწოდებულ დაჭრილ თამბაქოს და ის 1 კილოგრამზე 60 ლარად განისაზღვრება. ბრიტიშ ამერიკან თამბაქოს კორპორატიულ და იურიდიულ დირექტორთან ზვიად ცხვიტარიძესთან ერთად განვაგრძობ თემა საუბარს. საღამოშთოს ბატონო ზვიად, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში შეეხოთ ცვლილებებს, რომელიც ხორციელდება კანონის მიხედვით, რომელიც დამტკიცებასაც პარლამენტი ალბათ უახლოეს დღეებში პირველი მოსმენით უყრიან კენჭს. რა იცვლება, ასე ვთქვათ, რა არის მთავარი იცვლება ინდუსტრიისთვის, რომელსაც მოიცავს აღნიშნული კანონპროექტი? ეს არის დაჭრილ თამბაქოზე აქციის გადასახადი, გათანაბრება აქციის გადასახადის, თუ მოქცევა თქო რეგულაციებში თამბაქოს ახალი ნაწარმის, ასე ვთქვათ? კი ბატონო, ანუ აქ არის ამ ცვლილებებით რეგულირდება ორი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ჩვენ უკვე დიდი ხანია ვითხოვთ და იმედი არის, რომ წარმატებულად იქნება მიღებული. კარგია, რომ ორივე კომიტეტი გაიარა. საუბარი არის დაჭრილ თამბაქოზე, ანუ დაჭრილ თამბაქოს რეგულირებაზე და როგორც ნახეთ, დღესაც გავრცელდა მედიაში კვლევა, რომელთაც დაჭრილ თამბაქოს ვთქვათ ხარისხობრივი მაჩვენებელი არის, რა თქმა უნდა, გაცილებით გაუარესებული ვიდრე ჩვეულებრივი თამბაქოს პროდუქტის, ანუ სიგარეტის. ანუ მეორე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ის, რომ სახელმწიფო ბიუჯეტს უკვე 300 მილიონი
ლარი მოაკლდა, რასაც ჩვენ უკვე საუბრობდით და ეს პრინციპში მატერიალიზდა, იგივე მის განმარტებით ბარათს თუ წაიკითხავთ, ასევე ზუსტად იგივე გათვლები არის თვითონ ამ კომპროექტის ანუ მთავრობის და ფინანსის სამინისტროს მხრიდან დადებული და ნუ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ასევე მეორე საკითხი. Ეს არის აქციზის გათანაბრება ფილტრიან და უფილტრო სიგარეტებზე, ისევე როგორც ევროპაში არ არსებობს რაიმე განსხვავება აქციზის კუთხით, დაბეგვრის კუთხით. რა თქმა უნდა, უფილტრო თავისთავად გაცილებით მავნებელია და შესაბამისად უფრო ნაკლებად იბეგრება. ესეც პარადოქსია. ამიტომ ეს ორი საკითხი იმედია, რომ დარეგულირდება, უბრალოდ მივა ბოლომდე და იმედია, რომ სესიაზეც ეს თქვა წარმატებულად და იქნება დამტკიცებული. ბატონო, მოლოდინებთან დაკავშირებით მართალია ორი კომიტეტი ასე გაიარა ამ კანონპროექტმა, ერთი მათ შორის ჯანდაცვის კომიტეტი. თუმცა სესიაზე კენჭის კლაზე პირველ მოსმენაზე როგორი მოლოდინებია თქვენი მხრიდან? იყო თუ არა ცვლილებები ამ კომიტეტებზე, რომელზეც ასე ვთქვათ თქვენს გააკეთებდით კომენტარს ან განცხადებას? კი ბატონო, აქ მნიშვნელოვანი გარდამტეხი იყო, პირდაპირ შეიძლება ითქვას, უკვე ახალი პრემიერ-მინისტრის ჩართულობა, რადგან პროცესი დაიძრა. სამცხოვროთ ძველი პრემიერის პირობებში პროცესი იყო ძალიან შენელებული. ფინანსის სამინისტრო, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ფინანსის სამინისტრო ჩართული იყო პროცესში და მის მიერ მოხდა ეს ამ ყველაფერს ინიცირება, თუმცა ბოლომდე საკითხის მიტანა მათ ვერ მოახერხეს. კარგია, რომ ვთქვათ, ჩართულობა გიორგი ახარიესი არის ძლიერი, აქტიური და მდგრადი და ნუ რა თქმა უნდა ჩვენი მოლოდინი არის ის, რომ როგორც წარმატებულად მოხდა ამ პროცესის ორგანიზება და დასრულება ამ კომიტეტებში, ასევე სესიაზეც იქნება მიღებული ერთმნიშვნელოვნად, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნის საკითხი, ეს არის ბიზნესების საკითხი და ეს არის ეს საკითხი პირდაპირ ეხება, ხშირად ვამბობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 50,000-მდე ადამიანს, რომელიც პირდაპირ და არაპირდაპირ არის დასაქმებული აი ამ ბიზნესში. ეს არის ქვეყნის ეკონომიკის 10%, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად ანგარიშ გასაწევი და პირიქით მომავალში არ უნდა მოხდეს ის შეცდომა, რა შეცდომაც იქნა დაშვებული გასული წლის დეკემბერში, რომელთაც მოხდა ზუსტად ის, რაც მოხდა და ამ პრობლემის ვთქვათ მოგვარებაზე გვექხა საუბარი. თუმცა ეს პრობლემა საერთოდ არ უნდა ყოფილიყო. იმედია, ეს მომავალში თავობა გაითვალისწინებს ამას და აქციის რადიკალურად დაგაზდის და ბიზნესთან ექნება პირდაპირ დრაგი. ჩვენ ამ თემებს უკვე დაუბრუნდებით. დიდი მადლობა ბატონო ზვია, ზვია ცხვირტარიძე იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში, ვემშვიდობით მას და განაგზობთ საკმაოდ საინტერესო თემით გამოშვებას 2020 წლიდან სხვადასხვა კანონმდებლობაში, კერძოდ დამატებული ღირებულების გადასახადის ნაწილში დაბეგვრის ახალი რეგულაციების ამოქმედება იგეგმება. არის თუ არა ინფორმირებული ბიზნესი და რა იცვლება კერძო სექტორისთვის? გრან თორტონის მმართველი პარტნიორი ვახტანგ ცაბაძე და სხვადასხვა მიმართულების ხელმძღვანელი ქეთევან ამბაშიძე შემოგვერთებია რამდენიმე წამში პირდაპირ ეთერში. თუმცა იქამდე გეტყვით, რომ მოსაოდნელი ცვლილებების შესახებ კომპანიამ ბიზნეს და საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანებისთვის ინფორმაციის მიწოდება უკვე დაიწყო და ეს პროცესი არის მუდმივად მიმდინარე და განახლებადი. საღამოსთვის მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონო ვახტანგ, მინდა რომ დავიწყოთ შეხვედრით, რომელიც ბათუმში შედგა. პირველ რიგში ლოკაცია ბათუმი, რატომ შეირჩევა? და შეხვედრის დეტალებზე რომ მოგვიყვეთ, სამსწრე ადამიანებზე, მათ ინტერესებზე და კითხვა-პასუხზე, რომელიც მათ შორის საკმაოდ საინტერესო ნაწილი იყო შეხვედრის. მადლობა, მადლობა მოწვევისათვის. მოგესალმებით თქვენ, თქვენს ტელემაყურებლებს. როგორც თქვენ თქვით, ჩვენი კომპანია Grand Thornton მუდმივად პერიოდულად ატარებს მსგავს შეხვედრებს და კონსულტაციებს ფინანსურთავო საგადასხადო სფეროში მიმდინარე ცვლილებებზე. ამჯერად ამ მომენტისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი საკითხი, რაც ხდება, ეს არის დაგეგმილი ცვლილებები დამატებით ღირებულების გადასახადის რეგულაციებში და ამჯერად ბათუმში გადავწყვიტეთ ამ შეხვედრის ჩატარება, იმიტომ რომ როგორც მე მგონი ერთხელ თქვენ ტელევიზიაშიც აღნიშნეთ, რომ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ოფისი გავხსნათ ბათუმში წლის ბოლომდე. ვთვლით, რომ ეს რეგიონი არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიურად განვითარებადი და მოვიდა ალბათ დრო, რომ უკვე ჩვენი სერვისები იქ ადგილზე მივაწოდოთ, ადგილზე მომუშავე კომპანიებს, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ბათუმში ჩავაგვეტარებინა ეს შეხვედრა. როგორი იყო ინტერესი ამ შეხვედრაზე ადგილობრივი? შეხვედრაში დაახლოებით 50-მდე მონაწილე ყავდა სხვადასხვა კომპანიებიდან, სხვადასხვა სფეროებიდან. შეხვედრას ესწრებოდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, რომელმაც ასევე ძალიან აქტიური მონაწილეობა მიიღო და თავიანთი შენიშვნები გაგვიზიარა ამ დაგეგმილ ცვლილებებთან. გვითხრა რა საკითხებზე ამახვილებენ ისინი თვითონ ყურადღებას ამ რეგულაციებში. აი შემდეგ ქეთიც გააგრძელებს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, ისაც არის, რომ
ტურიზმის სფეროსთან დაკავშირებითაც რაღაც ცვლილებები არის, რაც ბათუმისთვის მნიშვნელოვანია და ანუ ეს მინდა და მეკითხა რომ კი ბატონო, ქალბატონო გეტევან, როდესაც თქვით ბათუმზე აჭარის რეგიონზე საუბრობთ, პირველი ვახსენდება ალბათ გარდა თქვა იქ საპორტო ინფრასტრუქტურის და შემდეგ ტურიზმის სექტორი, რომელიც აქტიურად ვითარდება, ხო? რა იცვლება, ანუ მთავარ შეკითხვები თქვა ბათუმში ბიზნეს რა ქონდა, მათ სექტორისთვის რა იცვლება, რა არის ის ცვლილებები, რომელიც შეეხება არა მარტო თქვა ტურიზმს, მაგრამ ზოგადად ბიზნეს, მაგრამ აი ტურიზმით რო დავიწყოთ. კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში მიესალმებით ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც ვიცით, თვითონ ცვლილებები გამპირობებულია ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, საქართველოს აღებული ვალდებულება გარკვე ეტაპებით დაუახლოვოს თავის კანონმდებლობა ევროკავშირის კანონმდებლობას, რომ მოხდეს ჰარმონიზაცია სავაჭრო სივრცის. კანონპროექტი ჯერჯერობით, ანუ კანონპროექტს წინ აქვს რაღაც გარკვეული განხილვის ეტაპები. საინტერესო კითხვაა, პირველი კითხვები რაც მოდის, იცვლება თუ არა განაკვეთი ადმინისტრირების ნაწილი და იმ შეღავათების ნაწილი, რაც გათვალისწინებულია მოქმედი საგადასახადო კანონმდებლობით. აქვე ვიტყვი, რომ არა, განაკვეთი არ იცვლება, ადმინისტრირებაც რჩება და შეღავათები ნამდვილად არ უარესდება. გარკვეულ ნაწილში შეიძლება უფრო დეტალურად არის განხილული და გაშლილი, მაგრამ დარჩენილია ძალაში. ტუროპერატორთან დაკავშირებით არის შემოღებული ესეთი განმარტება, რაც წარმოადგენს ტუროპერატორი და მოგეხსენებათ ამ სფეროში კომპანია შეიძლება სარგებლობდეს გარკვეული შეღავათებით. ღონთ იმ დაშვებით ამ კანონპროექტის ფარგლებში, რომ ტუროპერატორი გადაყიდის პროდუქტს სხვა გადამფრენისგან შეძენილს, ანუ არა თავის პროდუქტს. საკუთრების შეზღუდვა ეს არისო ნამდვილად განმარტებაც ასეთი არისო, ბევრი განმარტება მოცემული ამ კანონპროექტის ფარგლებში. გარკვეული ესე შეიძლება ვთქვა, სპეციალური დაბეგვრის რეჟიმის მომენტი არის, დასაბეგრი დილერი არის განსაზღვრული, ადამიანი რომელიც ყიდულობს თავის მოხმარებისთვის და გადაყიდვისთვის მეორად ნივთებს, ხელოვნების ნიმუშებს და ასე შემდეგ. არის განმარტებული საკმაოდ საინტერესო მომენტი, ეს არის უსასყიდლო მიწოდების დროს, საქონლის უსასყიდლო მიწოდების დროს დღესდღეობით მოქმედი კანონმდებლობით ჩვენ ბეგრაუნდ საბაზრო ფასით აქ განსაზღვრულია თვითღირებულებით დაბეგვრა, მომსახურების გაწევა უსასყიდლოდ არ იქნება ყოველთვის დასაბეგრი როგორც არის, თუმცა ცოტა შეიძლება ვთქვა მძიმდება გრძელვადიან ხელშეკრულებებთან მიმართებაში დაბეგვრის რეჟიმი, აი ამ ნაწილში მძიმდება. ანუ თვითონ ხელშეკრულება გაფორმების დროს მოიცავს გარკვეულ გადახდის ეტაპებს და შესრულების ეტაპებს და მიუღედავად იმისა, იქნება თუ არა შესრულებული ეს დაბეგვრის ნაწილში, მაინც მოუწევთ. კი კი ბატონო, რაც შეეხება ბევრი, ანუ ეს კანონი არ არის ვთქვათ ერთი რაღაც ნაწილი იცვლებოდეს, ხო? ანუ ბევრიანი თუ ეს არის მასშტაბური ცვლილება უპრეცედენტო პრინციპში საგადასახადო მოქმედ საგადასახადო კოდექსთან მიმართებაში, იცვლება მთლიანად დამატებული ღირებულების გადასახადის კარი მუხლების დონეზე. მე მოგვსმინე რომ ეს არის მეტად განმარტებული იქნება, თუნდაც თქვენაც ახსენეთ რომ არის ყოველდღიური დაშვები ვთქვათ იგივე ტურო ოპერატორებთან დაკავშირებით, მეტად განმარტებული იქნება გარკვეული ტერმინები, მეტად ახსაქმელი იქნება მარტივად ბიზნესისთვის, ხო? ეს არის თუ არა, გამოყოფდით თუ არა ამას როგორც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ცვლილებას? ამასაც გამოყოფდი და კიდევ მნიშვნელოვანი ცვლილება არის დაბეგვრის ადგილის განმარტება, რომელიც ცალკე მუხლად არის გამოტანილი, როგორც მომსახურებასთან, ისე საქონლის მიწოდებასთან დაკავშირებით. მოგეხსენება თვითონ დამატებული ღირებულების გადასახადი ბეგრება საქართველოს ტერიტორიაზე გაწეული მომსახურება ან საქონლის მიწოდება და თუ რა ითვლება საქართველოს ტერიტორიაზე გაწეულად, ამას დღესდღეობით არეგულირებს კონკრეტული მუხლი. აქ ეს გაყოფილია და ორ ესეთ მნიშვნელოვან ტერმინს გავსვავდი ხას, ეს არის business to business and business to customer. ანუ ვის ვაწოდით ან მომსახურებას, ან ვინ გვაწვის, ამაზე არის დიდწილად დამოკიდებული. იქნება ეს ფიზიკური პირი არა მეწარმე, თუ იქნება ეს კომპანია, ამაზე არის აგებული მთლიანად ამ ცვლილებების დარწმუნებული ცვლილებებზე ჩვენ კიდევ მოგოცემა საუბრის საშუალება, თუმცა ბატონო ხართ თქვენი მინდა გითხოთ, გამამდინარე იქნება რომ ცვლილებები საკმაოდ მასშტაბურია, გრან თორთონის გეგმები თქო თამ მიმართულებით რა არის, გაგრძელდება თუ არა შეხვედრები, გეგმავ თუ არა სემინარების ჩატარებას, შეიძლება ითქვას რომ ეს არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია რომელიც უნდა კონდეს ბიზნესს. რა თქმა უნდა, გეგმავთ, გავაგრძელებთ შეხვედრებს აუცილებლად, ბიზნესისგან მოთხოვნა აშკარად არის და დაინტერესება ბიზნესისგან ჩვენ საბუღალტრო სფეროში მომუშავე ადამიანებისგან მუდმივად არის დაინტერესება და კონკრეტულ თარიღებზეც ჩვენი კლიენტები, ჩვენი მომხმარებლები გაიგებენ კონკრეტულ თარიღებს, როდესაც ჩავატარებთ, მაგრამ ერთი ნათელია რომ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ თემაზეც და ყველა სხვა თემაზეც, რაც კი მნიშვნელოვანი იქნება საგადასახადო თუ ფინანსური აღრიცხვის მიმართულებით. კი ბატონო, და ბათუმი აჭარა არ იქნება ბოლო რეგიონი, სადაც გრან თორთონი გავაგრძელებს აქტიურობას და მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები, წარმატებები ვახტანგ ცაბაძე და ქეთევან ღამბაშიძე იყვნენ ჩვენთან ერთად. მადლობა მათ კიდევ ერთხელ. საქმის კურსი ამი დასრულებულია, საღამოს შემოჯამილ
თამაშობაში ხდებით ერთმანეთს პროექტს.